واه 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 بوشاني بو واخ واخ ورغداو اوپا ارتي اپ اي خا اكو كو دامير خا اكو كو دامصخريلاوين توالبشي ميغوري خاموش مودي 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 ياك مودي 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 شاجر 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 تورا گيسوري بيجا მუხში მაიმუნი მოდი აქ ერთი წამი ვიდეო სპონსორია ერთ-ერთი საუკეთესო უძველესი და სანდო საიტი csgofast.com საიტს აქვს უამრავი სხვადასხვა თამაში მარტივი კატანის სისტემა და რაც ყველაზე მთავარია აქვს თქვენთვის უამრავი სხვადასხვა საჩუქარი გადადი აღსარაში მდებარე პირველი ველინგზე იპოვე შენი პრომო კოდი და აზერეთ ჩემი ვიდეოს კომენტარებში და იყვლიანი ერთი თქვენთანგანი მიიღებს $20 საჩუქრად იმისათვის რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა და $20 მოგების შანსი, გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიარეთ ავტორიზაცია, დააჭირე free coins, referral, დააკოპირე შენი პრომოკოდი და დაწერე ვიდეოს კომენტარებში. იღბლიანი კომენტარის ავტორი, რომელსაც ექნება თავისი პრომოკოდი დაწერით ჩემი ვიდეოს კომენტარებში, მიიღებს $20 საჩუქრად საიტისგან, რომლის გატანა ან გამოყენება შეიძლება. მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც მომდენო ვიდეო GTA 5-ის მონატრებულ LSPDFR მოუჭირაც იმას ნიშნავს, რომ მეგობრებო, დღეს მე გადავიღებთ პოლიციელის ერთ დღეს GTA 5-ში. იმედი მოგეწონათ ეს ეპიზოდი. ყველას მოგეწონება და თუ გინდათ რომ გავაგზავნოთ აიქ დაბლა ლაიქი ხლა კი როაწერია. მაგას დააჭირე, იმიტომ რომ 2000 ლაიქზე გადავიღებ უფრო სწორად და მომდენო ეპიზოდს. ნუ რაღაც ვიდეო 2000 ლაიქზე ან 3000 ლაიქზე როცა ის ეგრევე დადებას, ნუ თხოთ ხოლმე მაგ დროს უბრალოდ გები და ვიღებ რომ მომდენო დღეს ან მესამე დღეს დავდო ხოლმე ესე რომ მოდი ეს ვიდეო მეგორებო ავიყვანოთ 2000 ლაიქზე და გავაგზავნოთ ესე ჩვენი პოლიციის მოდების გადაღება ჩვენს არხზე და რაც ყველაზე მთავარია გათამაშებაში ჩართვა არავის არ დაკავიწყეთ რომელსაც CS:GO Fast-ი ქთავაზობ ჩვენს არხზე. რას ვიღებთ მეგობრებო დღეს? დღეს როგორც მიხვდით, ვართ ქალაქში და უბრალოდ ჩვენს Los Santos ცოტა ჩვენი ხელი დააკლდა. აქ არის მეგობრებო ჩვენი Ford Taurus-ი, რომელიც დავქოქე ცოტა ზრავს ვახურებ. ვაპირებ რომ ქალაქში გავიდე მარტო საპატრულირო და რო რამე თუ დამჭირდა უკვე ბექაპიც რა თქმა უნდა უნდა გამოვიზახოთ. ჩავჯდეთ, მოდი ახლა უკვე ზრავის გახურდებოდა და ნენელა უკვე დავთვალიერებთ მეგობრებო ჩვენი მონატრებული ქალაქი როგორია და რა ხდება ამ ქალაქში ზოგადად წესრიგი დამყარებულია თუ არა. ნუ მგონი რაღაც ცოტა ხელი შეულება კი უნდა დღეს დღეისობით უკვე ჩვენს ქალაქს, მაგრამ არა უშვებს მეგობრებო, ერთი დღე გვინდა ახლა ამ ქალაქში რომ გამოვიდეთ და ნენელა ყველაფერს დავალაგებთ. ეს ვიდეო თოვა დღეს 2000 ლაიქზე. კი, აპა. ვიღაცას რაღაც უნდაო. აპა. ოპა, დავე გამატარეთ ერთამი გამატარეთ. გამატარეთ სასტრაფოს უნდა რაღაც. ოკეი, წავიდეთ აბა მეგობრებო სასტრაფოს ჩვენი რა ჭირდება? აა კრიტიკულად დაჭრილი არისო ვიღაცაო? ოკეი, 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 ერთ წამი. გამატარეთ, ერთ წამით რა ხდება? რა ხდება აქა? რა ხდება? აა, უნდა გავყო წინ. დავაი, გზა, მოგვეცით ბიჭო. გზა მოგვეცით, სასტრაფო, ჯერ მე უნდა გამატარო წინ, რავი, მე გამომიძახე. გზა ბიჭო. გადაიწით, გზა, თავისუფალი, და არტყა. ტრეილერი რატო არ გადაწი? მანქანა რატო არ გადაწი? გადადით მალე ხა გზიდან ყველა. დავაი, ვიმოძრავით. ოკეი, უკვე პირველი მეგობრებო, პირველი გამოძახება უკვე საკმაოდ დაძაბული მოვიდა. გადავიწეთ ერთ წამით. აკ-აკ, ჩემო. წამო, სასტრაფო, აქეთ უნდა წამოხვიდე, აქეთ. წავედით, იმოძრავე, არ იმოძრავე ვაფშე, დადექი ერთ ადგილას. შეაჩერე მოძრაობა, შეაჩერე. საზრაფო აქინა, შედი, кайხარ, გენაცვალე. მოგეთ ერთი საზრაფოს გამო დავამტრუეთ მთელი კალაკი. ოკეი. რა ხდება, ხომშვიდობა? საზრაფო გაიჭედა. წადი ბიჭო, უკან უნდა წახვიდე. კაროჩე, მოდი უნდა უკან გავწევ და ეგ არის, всё. დასრულებულია, ვნახოთ აბა. ეს ოფიცერი იყო დაჭრილი? რა იყო ოფიცერო, რამ დაგჭრათ? კაი, დანარჩენ უკვე თქვენი საქმის თქვენი მე ჩემი საქმე მეგობრებო შევასრულე, უკვე საზრაფოს მანქანა მოვიყვანე აი ამ კარებამდე. წავედი, ცო, ჩვენ შეგვიძლია ეს უკვე გამორთოთ და გავაჭრეთ ენელა გარეთ. საკმაოდ დაძაბული გამოძახება იყო მეგობრებო, უკვე პირველი და ესეც ნამდვილად არ მოველოდი. ნუ ხა სრულები და რაღაც არისო, მაგრამ ძალიან ჩქარა უნდა და ტიპ საზრაფოსთან აქ მოსვლა და რა ვიცი, აბა რა გავაკეთო, ჩვენ მეტი ის გაკეთების უფლება არ გვაქვს, ბუნებრივია. ეს ტაქსისტი ხوار გავაჭირე როთ არა, რა უნდა ეხლა მას რატომ მომწევს უკან? ეს არ მივიყვანე წეგანი იქ. Winehill-ში მოხდა. Winehill-ში ჩვენ კვადრატს ეხება? არ ეხება, მაგრამ წავედით, კაი, ერთ წამი. ვაჰ, იმენა სერიოზული რაღაც მოხდა. წავედით. აა, კი, ჩემს კვადრატს როგორ არ ეხება Winehill-ში? Winehill დეპარტამენტიდან გამოვედი ახლა, მეც მაგარი ვარ რა. просто гзаში ამ სირენებს მეგობრებო გავთიშავ და რომ რამე თუ დამჭირდა მაგდროს ჩავრთავ ხოლმე თუ არ დამითმო ვიღაცამ გზა.
ხო, წავედი თორე ეს სირნები მეც ხელს მიშლის საუბარში. გამიშვით, გამატარეთ. ვნახოთ აბერთი ვის ვეძებთ, რას ვეძებთ და საერთოდაც რა ხდება ახლა, რა გათამაშება და რა ის იყო, კაცო. გამოძახებაზე მოვდივართ ახლა მეგობრებო ჩვენ აქ. Ну ზოგადად ეს LSPD FR მოდი GTA-ში არის ჩემთვის ყველაზე საინტერესო მოდი, უბრალოდ ბოლო დროს, იმიტომ აღარ ვიღებდი, რომ ნახობი და ლაიქები აღარ ქონდა და რა ვნახოთ მეგობრებო ამ ვიდეოს დღეს 2000 ლაიქი თუ მოუგროვდება, სიამოვნებით გადავიღებ შემდეგ ეპიზოდსაც. რა ხდება აქ ვის ვეძებთ? აქ ვიღაცას ვეძებთ, ერთი წავ, კაი, აქ ვიღაცა გაძარცვეს ვითომ? ძამე შენ იმოძრავე, ჩემი ძმა, იმოძრავე. ოკეი, ეს გაძარცვეს როგორ ჩანს აქ. გამარჯობა პოლიციის ოფიცერი. ამინა ზარქუა, რით შემიძლია დაგიხმაროთ? რამე პრობლემა არისო? მე მეუნება? მგონი მუსიკები ქონდა ხომ მაგალა ჩართული? აუ, ჩემი წინა ტექსტი ვერ წავიკითხე. I'm waiting on my friend to pick up to. აქ გონი ეს კაცი არ უნდა ის კერძო საკუთრებაზე დგას. სიგნალიზაცია ჩაერთო, ხო? ეხა შენ რაღაცები უნდა გადავამოწმო ეხლა ვითომ? გონი არაფერი ვობს, სიგნალიზაცია ჩაერთო და მეტი არაფერი არ იყო ამასთან. რითვის გამომიძახე საბა ეხლა ამათმა? Ask where to go. ზადი, სულ გამანები აწ თავი. ოკეი, კაი, დავასრულოთ, მაშინ მეგობრებო გამოძახება. Вообще, რატო გამოგვიძახეს აქ ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ოკეი, წავედით. რა ხდებოდა, უბრალოდ მართლა ვერ გავიგე. როგორ ჩანს ამასთან რაღაც სიგნალიზაცია ჩაირთო? ანუ აქ ცხოვრობო? მე ვეკითხებოდი თავიდან. და რა გამოძახება Вообще რა მოვიდა? რა მოვიდა, რა გამოძახება იყო? სიგნალიზაციის სისტემა ჩაირთო აქ და აქ. და სახლში ინ დაკეტილი იყო. აუ, ეს კაცი უნდა შემომეწმებინა ახლა, სანამ გავუშვებდი. საკენ, ანუ სახლის ფლობელი იყო თუ არა და რაღაც. რა, მარა, კაი, ჯანდაბას, ოკეი. ოკეი, წადი. წადი, შეგერგოს მაგრამ რამე თუ გაიტანე სახლიდან, ეგარაფერი გაქვს საქართველოს, დიდი ამბავი. ნუ მარა კი არა, ლოს-ანჯელესში ვარ ახლა, მეგობრებო, ჩვენ ლოს-ანტოსი იგივე ლოს-ანჯელესი ხო ხდებით რაშიცა საქმე. გამარჯობა, ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ. წავედით ახლა მეგობრებო, ისევ დაბლა ნახოთ რა ხდება. ოპა. ო მაი გად. დაიც შევაჩეროთ ერთი მოძრაობა. აა, ოპა. ტრაფიკი შევაჩეროთ. რა ხდება აქ? რა ხდება ეს რა არისო? ვაჰ, მკვდარია ვიღაც შეგინით. მანქანაში მიცვალებული აღადაო. დაიცე მორგს გამოუძახე უკან. იქით მოძრაობა შეაჩერონ. ერთი მანამდე სამ მორგის სამსახური მოა ექსპერტიზა ჩაატარებენ ეგენი. მანამდე შევამოწმოთ ეს მანქანა ვის სახელზეა. ერთი წამი. აქ ესე შევამოწმოთ. Vehicle check. ნახოთ ვის სახელზე ერთი წამი. რატო ჩადახრიტეს როგორ ჩანს? არ არის ო რეგისტრირებულიო და ანუ ოვნერიც არ ჩანს. ო, ეგ უკვე ცუდია. მოძრაობა შეაჩერე ზევით არ ჩამოხვიდით დაბლა. მორგის სამსახურიც მოვიდა. ეს უკვე სერიოზული საქმე მეგობრებო, ანუ მანქანა რეგისტრირებული არავის სახელზე არ არის. უკვე ნარი დანარტყამი როგორ ჩანს და ეს მოკლული ყავ შეგინით არა სავარაუდო დაარტყეს უკვე და გულმახია. What? ეს კაცი როგორ გადმოვარდა შეგინდან? შეაჩერე წამ მეგობრო შენ მოძრაობა. რა მოხდა აქ ახლა? ღადობეს კაცი, აქ რანაირად აღმოჩნდა? ეხა საბოლოოდ ამაში შეახვევენ ხო, მაგრამ ცოტა ბაგებია ახლა მეგობრებო ამ გამოძახებებში, მაგრამ ეგ არაფერ ვბოლოდ აქ როგორ შეახვიეს ესეთო? ოკეი. ნასროლი, ვაი, არ აღიტყოთ მოკრული ეს კაცი ჩემი. აბა ერთ წამ ნახოთ ამაში რამე ხო არ არის შეგნით მეგობრებო. შეაჩერე შენ ზავი და მოძრაობა არ ჩამოხვიდე ზამ ექსპერტიზას ვოტ. ოჰო, ხო არ გადაობ. აუ, ეს ნარკო მოვაჭრე იყო ალბათ ვიღაცა და მაკფონში წაიყვანა ეს მოდი ლარჯი იყოს შემოაგდონეს უკან და ეგრე წაიყვანონ. ოკეი, დაველოდოთ. ნუ მომენტ აღარ უნდა იმას დაულდება მოვლენ და წაიყვანენ და ჩვენ შეგვიძლია გვაქვს გავაგზავნოთ მეგობრებო. აუ, დაბლა რასაცობი შეიქმნა. ოკეი, შეგიძლიათ იმოძრაოთ. გააგზელეთ, ზაო პროსტა მანქანას არ გადაუაროთ აქ. მაგის დაულდების თავის კიდე მე არ მაქვს ახლა ისინი მოვიდნენ ის შემოაგდებენ და ასე შემდეგ. აი აგერ არის. ზევით არის, ზევით მიდი.
აკითხე. ოკეი, ოკეი, ჩავედით ახლა მეგობრებო, დაბლ და შეგვიძლია უკვე რომ პოლიციის რადიოში ნახოთ აბა ერთი რა ხდება. ნახოთ აბა რამე გამოძახება ხო არა გვაქვს. გავჩეკოთ ერთი, ჯერჯერობით არაფერი გამოძახება არ არის, აქ რა ხდება. სვავენს ბომში, ბომში, ფუ, ისუ როგორ უნდა სწავდეთ, ბიჭო, უკვე ჯარიმების წერაც ამომივიდა ამათი ყელში, სულ სვამენ და სვავენს, მაგრამ არ ვიცი რა, არ ვიცი პროსტა რა ხდება. აქეთ რა ხდება, ვინმე ცოტა ისე ხوارდადის. ოპა, ოპა, მოდი აქ, მოდი, მოდი, ოპა, всё. არა, მომენტა мама мана ხა კარგად შემოუხვია, კარგად შემოუხვია, ხა წვეულობდა გამიჩერებინა, მაგრამ რატომღაც ძალიან ისე დადის, უშნო დადის ეს მანქანა და რა გა აი უშნო დადის. ოკეი. So, გადააყენეთ უშეიძლება. თეთრი თეთრი კადილაკი, შეაჩერე მოძრობა, გადააყენე გზის მარჯვენა სავალნაწილზე გადადე და უსაფრთხოდ შეაჩერე, რა საკეთებ? ხა მერტო ჩემო, ოკეი, ოკეი, აგერ გავაჩერებ. ოკეი, კაი. ვაი ღმერთო, ვაი, რანაირად აყავს ამ ხალხს მანქანები. წავედ, მივიდეთ. ოკეი. გამარჯობათ. პოლიციის ოფიცერი ამენა ზარქუა. თუ შეიძლება თქვენი პირადობა მომეცით რეგისტრაციის მოწმობამ. ნახოთ ერთი რა ხდება ახლა ამასთან. დიეგო სანტოს, დიეგო სანტოს, ბატონო, ეს მანქანა თქვენი არის ეს? ჰა? თქვენი არის ეს მანქანა? ერთი წამი ой ой ку а нервиულობსო ახლა ვატყობ სახეზე ვატყობ რა ხა ნერვიულობს ეს კაცი რა ა მე მანქანის რეგისტრაციის მოწმობა მომეცი თუ შეიძლება მანქანა გაფორმებულია ჯესიკა სანიოზე ჰო გასაგები ერთი წამი დამელოდე თუ შეიძლება დამელოდე შევამოწები ხალხ ყველაფერს და მოვალ ცოტა მეგობრებო საეჭო არის თან ეს კაცი ხა ნერვიულობს თან მანქანას ხვი სახელზეა გაფორმებული და ერთი უნდა შევამოწმო კომპიუტერის მონაცემთა ბაზაში, მონაცემთა ბაზაში უბრალოდ ეს მანქანა მოპარული ხო არ არის შემთხვევით. მოპარული არ არის, ყველაფერი კარგად არის. ჯესიკაზეა გაფორმებული. ეს ვინ არის? დიეგო. ცოლი ყავს? ცოლი, ცოლი. დიეგო. მერი და არ არის, ეგა არწერი აქვს, დაქორწინებულია თუ არა? არა, როგორც ჩანს არა მეგობრებო. და ეს მეორე არის მარიო. არც ერთი არ არის ძებნილი, არც ერთი არ არის აქ რაღაც ამას წარსულში რაღაც პატარა ნამაიმუნარი აქვს და ჯესიკა დრაივ ხო ანუ ხა ჯესიკა იმიტომ არ ზესავარაუდოთ საჭესთან რომ 140 დღის წინ გავიდა მის ლიცენზიას ვადა და ანუ ხო ბუნებრივია ის ვერც იჭდებოდა აქ. ნუ რაც ავარი ხა ჯესიკა არ ზის მეგობრებო მანქანაზე. ძალიან კარგი შეგვიძლია გადავიდეთ ახლა ამათან პრობლემა როგორც ჩანს არ არის უბრალოდ უნდა დავუწოთ ახლა ამათ მეუბრებო ჯარიმა მოძრობის წესების დარღვევის გამო და ავარიული სიტუაციის შექმნის თვის $50 ოდენობით გამარჯობათ გამომართვით თუ შეიძლება თქვენი საბუთები თქვენ უნდა დაგეწეროთ ჯარიმა $50 ოდენობით რაც იმას გულისხმობს რომ თქვენ დაარღვეთ აგზრო მოძრაობის წესები და შექმნით ავარიის საფრთხე ერთი წამით ახლავე გამოგარ ახლავე ამოგიწერთ ჯარიმას ჯარიმის კვიტარს ჯარიმის გასაჩივრება შეგეძლიათ 10 დღის ვადაში ხოლმე უნდა გადაიხადოთ 30 დღის განმავლობაში უკაცრავად ბატონი ჯესიკა ვიმბრძანდება თქვენი ქალბატონი უფრო სწორედ ცოლე. დიახ, ხო, ნუ ეგრეც მივხვდი, იმიტომ რომ როგორც შევამოწმე, მის ლიცენზიას ვადა გასული. კარგით ბატონო, შეგიძლიათ წახვიდეთ. ბედნიერ დღეს გისურვებ და ჭკვიანადი არეთ. აი, ხა რო ჩემი მანქანისთვის მიერწყა, მას დავიჭერდი. ნუ გასრული განუკითხავობა ხდება როგორც ჩანს. მოდი მაგას გავატარებ, იმიტომ რომ აქ მე ცოტა სხვანაირი შუქები მქონდა ჩართული და ბოტებმა აურიეს. ოკეი, გამატარეთ, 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 გამოვიდეთ ახლა მეგობრებო ჩვენ უკან და შეგვიძლია უკან მოვითხოვოთ რამე ქოლი თუ არის. კი არის. ოპა, ვა, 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 ცეცხლი, ცეცხლი გაუჩნდა მანქანას. წავედი, წავედი, წავედით, გაგვატარეთ, გაგვატარეთ, ერთი წამი. გადაიჭი, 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 შეაჩერე მოძრაობა, შეაჩერე, შეაჩერე. შეაჩერე ძალიან კაი, გადავედი, წავედი, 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 წავედი. მანქანას მეგობრებო თუ ცეცხლი გაუჩნდა, ჩვენ რა თქმა უნდა იქ უნდა ვიყოთ, გამატარეთ, გამატარეთ. გადაიჭი, გადაიჭი, ძალიან კარგი, მეგობრებო, ძალიან კარგი, უნდა გაგვატარონ, გაგვატარონ, ეგ არის. წავიდა, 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 აქ არის სადაც ცეცხლი გაჩენ. ოპა, ვა, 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 ბაზა, ოპა, შევაჩერეთ აქ. პერიმეტრზე მოძრაობა შეჩერდა. პერიმეტრზე მოძრაობა შეჩერდა. აქ ხა უნდა გამოვიძახოთ აირი, ფაიერი, ხო? კი, ფაიერი. დავაი, მოვლენ ახლა, მოვლენ.
შეაჩერე ტაქსი, შეი, გაწი იქის მანქანა, გაწი, ხა ფაერ დეპარტამენტი მოვა. მე ხანძრი, მოდი აქ შეუპატრონო, რას დგახარ აქ, მოდი აგერ სასხლე უკიდია მანქანა, სანამ აფეთქდა ყველაფერი. ვახ, მანქანაც აფეთქდა უკვე. ფაერ დეპარტამენტი, მოდი ბიჭო, მალე, მოდი, დაიწვა ყველაფერი, მაღაზიაში შევარდა, სასხლე ვერ ყურებ. შენ შეაჩერე ტაქსი ერთ ამოძრაობა. აუ ძინ, ამათ ხო ძინავთ იმენ. წადით ბიჭო, სასხლე ეგერ არის, გახედეთ ეგერ. წადი ეგერ ეც სასხლს, მიდი. მე არ მაქვს ხო ის, არა. მე არ მაქვს. ოკეი, მე აგერ ვიდგები შევხედავ ახლა მეგორა როგორ აკრობენ ცეცხლს. მე მოკ კარგად ჩააკრობენ მთლიანად. მიდით ბიჭო, გლები ხართ, გლები. მიდით. ძალიან კარგად მუშაობენ მეგორა ბოსხოთაშვილი. ფაერ დეპარტამენტში პროსტა ცოტა სიშუსტრე აკლიათ ამათ ჩემი აზრით. სადღაც კიდე მეხანძრეების ბრიგადა მოდის, სადღაც თუ რა რახმები ის. მის ჩვენ ყავადავლოთ, მანდ სანამ სხვა მეხანძრეებიც მოვლენ. ჩააქროს უკვე ლიკვიდირებულია მთლიანი ცეცხლი. ო აუ რა მანქანა დამწვა რა ბიჭო, ეს არის რა ახალ მანქანებს ელექტროობა არ უარგათო რა, გამიგია რომ ელექტროობა არ უარგათ ახალ მანქანებს. წადი ბიჭებო, თავისუფლები ხართ უკვე, თავისუფლები ხართ, შეგიძლიათ წახვიდეთ და ეხლა ნახოთ ეს რა აუ ვაფშე ვისი მანქანა იყო. სტრიგერგტ მა პატრონს უნდა გავაგებინოთ ეხლა, დაიწვა მაგის მანქანა. ოუნერი კაილა ქარიასმი. აი დააგდო ალბათ ეხლა აქ ან რაღაც მაგნიტაფონი დარჩა მანქანაში ჩართული და ასე შემდეგ. ნუ თოუთრაკი რა თქმა უნდა ლარჯირო შემოიგდოს უკან ზურგზე. ჩვენ კიდე შეგვიძლია მეგობრებო აქ ტრაფიკ კონტროლი გავხსნათ და მანქანემა გააგრძელონ უკვე სრულ ყოფილი მოძრაობა. ჩვენ კიდე ჩავრჩეთ მეგობრებო ჩვენს ford taurus-ში და გავაგრძელოთ პატრულირება ქალაქში. მანამდე კი შეგასწენეთ, რომ თუ გინდათ კიდე LSPD FR-მოდი იღილავთ ჩვენს სახლზე და ლაიქეთ ვიდეო, რადგან 2000 ლაიქზე გადავიღებ მომდენო ეპიზოდს. ოკეი, გაგვატარეთ, ეგერ არის იზიზამიო, ეხა წაიყვანს მაგას რა თქმა უნდა. აუ აქ ეხლა ამათი დაჯარიმება როგორ მეზარება. როგორ მეზარება ეხლა პროსტო ამათი დაჯარიმება, ნახე პროსტო რა დღეში არიან აქ. ყველა გადასაგდებია იქით. ყველა აბსოლუტურად. რა გინდა ბიჭო რა უქნა? რა გინდა რა უქნა? ჰა. მოდი ახლა ჩვენ აქ რა გავაკეთოთ, იცი? ჩვენ ეს გამოძახება დავასრულოთ. ვუთხრათ ოპერატორს უკვე დასრულებული მეგობრებო ჩვენი გამოძახება და უკვე შეუდგეთ მომდენო გამოძახებას. არის? კი, მომდენო. კი, კაცო. ვაუ, რა ცეცხლი რა არის ჩემი, რა სუც ყველგან ცეცხლი უკედია, ყველაფერი. წავედით მეგობრებო კიდე სადაც ფარში დროს არ მოგენგი. აუ, ვიღაცებს გენგი დაესხა. ვაჰ, ჩემი ბანდა დაესხა ვიღაცებს თავს როგორც ჩანს. წავედით, გამატარეთ. გაგვატარეთ. ვაჰ, გადავტრიალდით. მაგრამ არაუშავს. გავასწორებ მეგობრებო მანქანას, გავასწორებ ჩვენი ford-ია, ბოლო ford-ი ხო იცი მეგობრებო, გამძლე ამერიკანეთს მანქანა. გაგვატარეთ, შეაჩერე ბიჭო, მოძრაობა შეაჩერე. გაგვატარეთ, ეხლა თვა დიდი სირენები ცირბილი არ მინდა, იმიტომ რომ მე ტვინი მებურღება. პროცესზე ჩავდივარ, პროცესზე ხა სირენები საჭიროა. გაგვატარეთ. გადაიჭეთ, გზიდან გადაიჭეთ ბიჭო, პოლიცია მოდის. გადაიჭეთ, ჩენ, დავაი მოგშორდი, შეაჩერეთ მოძრაობა, შეაჩერეთ. აქეთ უნდა გადავიდეთ. შეაჩერე. მოწყდი თავიდან. ოპა, გადავჭი წავედ, მაგრამ აი იქით კანტრიში მე რატო დამიბარეს? მაუ გამოძახებაზე ვინმე ამიხსნით ამას? მე რატო მივდივარ იქით იმაში, აქვე სოფელში გამოძახებაზე, მაგრამ სტატში უბრალოდ იქ თავისი პოლიციის დეპარტამენტი არ აქვს მათ. მაგრამ ბიჭო ალბათ ეხა ჩემნაირი გამოძილი პოლიციის ისინი ჭირდებათ რა, პოლიციშნიკები. წავედით მეგობრებო, წავედით ეხლა, რაც ყველაზე მთავარია ჩვენ არ გვაშინებს დრო და მანძილი, ჩვენთვის მთავარია ხანძილი. ო, ამიკო პოეტი, დავაი წავედით. საერთოდ შეგვიძლია უბრალოდ ყავა დავლივეთ მეგობრებო და შეგახსენოთ რომ დალაიქოთ ვიდეო აუცილებლად და გამოიწეროთ არხი, თუ ჯერ კიდევ როგორ გაქვთ გამოწერილი, რაც ყველაზე მთავარია. წავიდა. ხო მართლა, კიდე ეს ეპიზოდი 2000 ლაიქზე მეგობრებო, თუ აბა რომელი გადავიღოთ, ჩილიადის დაცვა, ქართული პოლიცია თუ რავი ისევ სიტი ლოს სანტოსის პოლიცია, თუ ვაფშე ჰაივეი პოლიცია, ანუ ავტობანის პოლიცია, რომელიც სიჩქარებს და რაღაცებს გააკონტროლებს. დაწერეთ ყველაფერი რა თქმა უნდა კომენტარებში, რომ გავითვალისწინოთ სამომავლო და ვიდეოსთვის. თითქმის მოვედით მეგობრებო ჩვენ ჩვენს დანიშნულების ადგილას, რომ თქვენ გამატარეთ აქ აურა ინფერნოსი მიდის.
მაგარი ინფერნოსი მიდიოდა და ჩვენც დაგვჭა 1.30 მაილი. Ну, ამ დღეს თუ ეხლა ეგ გენგ ატაკი იყო და რაღაც ეგეთები, იმედი მაქვს ჩვენ არ გავჭყლიტავენ და არა მოგობ კალავენიკ როგორც კი მივალთ. ბრონიჟილეტი კი მეკეთია, მაგრამ პროსტა სვენის აქსესუარის თემაში რა. ბრონს როგორც ხედავთ არ მაქვს მომატებული, ინვენტარში არ გვაქვს. მე არა. არა და მაგარი დაგვერხა. წავედით, გამატარი. აპა, ფუ შენ. ვაუ. ვახ, ჩემი რა სალტოები ვაკეთე და სად გადმომიხტა ის შევროლეტ ვოლტი კიდე, ჰა? სად გადმომიხტა Ford Taurus-ისგან მეგობრებო დარჩა Ford T. წავედით. აქ არის სადღაც გენგ ეტაკი როგორ ჩანს. რა ხდება? რა ხდება? ეხლა აქედან ფრთხილად შევიდეთ მეგობრებო. ცოტა უჩვეულო ის არის ეხლა. როგორ გითხრათ? სიმშვიდე და სიწყნარე. ფრთხილად რა ხდება? პოლიცია არის აგერ და ბანდა. რა ხდება? ვა ფუ შენი ფუ. ვახ ვარ გადავ. ოპა, ერთი. აპა, აი ხა აქ უკვე დამერხა, აქ უკვე დამცხრილავენ. ოპა, აი გარი. ოპა, ერთი. ვახ, ძალიან ბევრი არიან. ძალიან ბევრი არიან, გადავტენეთ. ოპა, ამასაც ერთი თავში. ამასაც თავში. კიდე სად არიან? სპეცრაზე მოვიდა გვიშველა, ეგ არის, გავანეიტრალეთ ყველა. სად არის? კიდე ისვრიან. საიდანაც კიდე ისვრიან. იარაღები ავიღეთ, მოვიკრიბეთ. ანუ როგორც ჩანს, ბაიკერების ბანდა დაგვიპირისპირდა, ბიჭო, ბაიკერების ბანდა? მაიმუნები ესენი ბიჭო, აი მოტოციკლეტები კი ყავთ, მაგრამ ნახე შენ. თურმე ბიჭო რისვის უნდოდი ამას? სპეცრას მზაროვა, როგორ ახართ? კარგად, ჩვენიანი ვინმე ხარ? ვახ, ერთი კაცი დაშავდა ჩვენიანი. არა, ორი ჩვენიანი არის დაშავებული, მე როგორც აღარ ვხედავ. შერიფო, ორი ჩვენიანი დაშავდა და დანარჩენი ყველა ლიკვიდირებულია მაგათგან როგორც ჩანს. ოკეი, ეხა კორნერ იუნიტს დაუძახოთ, რომ ესენი წაიყვანონ. კიდე რაღაც ხდება და წავალ. წავედი, მე დრო აღარ მაქვს, ამა თქვენ მიხედეთ დანარჩენებს უკვე. აх, ბიჭო, ძალიან კრიმინალებით დაწვირთული დღე გვაქვს, მეგობრებო, დღეს კრიმინალით უფრო სწორედ. ამათან კი გადავრჩი, მაგრამ მე და კიდე სულ არ მომიწევს, ამიტომ ბრონიჟილეტი ნაღდად არ მიკეთია და ეხლა ვცდილობ რომ მაქსიმალურად იშვიათად გამოვიყენო, მეგობრებო, ჩეთები, ანუ ჩეთში იმას გულისხმობ, რომ გადამოვდი. გადამოვიჩი იმას გულისხმობ, რომ არ მოვკვდე, ანუ არ სიკვდილის მოდი რომ ქონდა ხოლმე ადრე ჩართული, რაც არ უნდა შემიძლია, არ უკვდებოდი და ეხლა ვცდილობ რომ მაქსიმალურად რეალ ლაიფი იყოს, იმიტომ რომ ცოტა მოვერიდო ხოლმე მეც კიდე ტყვიებს და ანუ შევეცადო ყოველ შემთხვევაში რომ ამ ბანდებს თავი არ მოვაკვლევინო. ნახოთ ახლა მეგობრებო მომდენო გამოძახებაში რა ხდება უბრალოდ აქეთ მხარეს, რატომ მომდეს გამოძახებები ჩემთვის გაუგებარია. წავედით მეგობრებო, როგორც ხედავთ მანქანაზეც არ მაქვს მეგობრებო გადმოუდე ჩართული, იმიტომ რომ მანქანაც მინდა რომ გავუფრთხილდე მანქანას ყველანაირად და მინდა უბრალოდ დავამატო აი ეს მანქანის გაკეთების მოუდი რაღაც კონკრეტულ ადგილას რომ მივალ და მიკეთებდნენ. რო ამ ჯართი მანქანით რო არ ვიარო ხოლმე მთელი ეპიზოდის განმავლობაში, უბრალოდ აქ რა ხდება, ეხლა ეგ გამაგებენა და არ მინდა მე არაფერი, მე დიახაც რაღაც სროლები და ბათქაბუთკები არ დაგხვდება ჩემო ერთგულო მაყურებლებო. რა ხდება აქ? კაი, მოდი ერთ წამი აქ ამას გავთიშავ. აქ ამას ავიღებ. შოტგანსაც ავიღებ აქედან და გადავედით, აბა ერთი აქეთ ნახოთ რა ხდება. წავედით, აბა ერთი აქ რა ხდება. Find, ვიღაცა უნდა ვიპოვოთ, ანუ როგორ ჩანს აქ. ქალბატონო გამარჯობა, ვახო, ქალბატონს არ დავარტყა ერთი წამი. ვინ უნდა ვიპოვო ეხლა მე აქ? დაიცა, ვის ვეძებთ ერთი წამი აქ, ეხლა გამოძახებებში ხო იქნება. ნოტიფიკაცია. ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ოკეი, რამის დავსმოტრავა აქ ერთი წამი. იქნებ რამე ცოტა ისეთი იყოს, რაც უნდა ვნახო თვითონ. აქ არის თვითონ რამე საეჭვო? რავი, აქ არაფერი არ აყო ეს შემთხვევაში. მაგრამ პოლიციის ხმაც რო ისმის აქ რაღაც ხდება საეჭვო აშკარდა, მაგრამ თვად რა ხდება ვერაფერი ვერ გავიგე. ნუ აქ იყო აშკარდა მონიშნული ადგილი, უბრალოდ როგორ ჩანს ეს რაღაცაც გაუქმდა ნოტიფიკაცია. აბერტამებთან გადავიდე აქეთ რა ხდება.
ამათან მევიდე, ცოტა ისე მევიდე, ცოტა ფეხსა უჩქარებ. გამარჯობათ ბატონებო, პოლიციის ოფიცერი ამინა ზარქვა. რაიმე საეჭო ხوار შეგიმჩნევია თაკ შემთხვევით ან ჩხუბი ან ხმა მაღალი სიმღერა ან გინება. არა, არაფერი ეგეთი. კარგით, კარგით, ბოდიში გიხდით. კარგით, კარგით, არათო ყველა იძახის არაფერი არ შეგიმჩნევია არავინო და ეხლა გახდა ყველას მო ანგელოზია აქ. კაი ბატონო, კაი, არ არის პრობლემა. დავასრულოთ მაშინ ჩვენ-ჩვენი გამოძახება, არაფერი არ ხდება, არც მაპზე მინიშნავს არაფერს და ვერც ვერაფერს ვერ მიხვდები ბუნებრივი აქ რამე ხდება თუ არა. ჩვენ მოდი მეგობრებო ჩავردეთ ახლა ჩვენ მანქანაში, სანამ პროსტა მევიდეთ რა პოლიციის განყოფილება, ხა ღარი ხოქება, იქ ხოქება, კი, ხოქება და სანამ პროსტა მევიდეთ პოლიციის განყოფილებაში, იქნებ რამე ოპა, რამე შერიფს დავარტყი რა, აქ ჭირს შერიფო რა, რა ჭირს, აქ რა ხდება? გამარჯობათ ბატონებო, გამარჯობათ. ხომ შეიძლება გაგვთ? რა ხდება? რა ხდება მეგობარო? თვალებში მიყურე. ხომ შეიძლება? მოდი, მოდი, ე, მოდი აქ, მოდი, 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 შეაჩერე, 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 შეაჩერე. შეაჩერე თორე გესური ბიჭო. მუხში მაიმუნო, მოდი აქ ერთი წამი. მოდი, აი ხა მას რა დაიჭერს? აქ ის უწყალში შევარდა, აქ ვერა, ვერა წყალში ვერ შევარდება. მოდი, აა გაჩერდი. ლოსანტოსის პოლიცია, ლოსანტოსში არ ვართ, მაგრამ შეჩერდი, შეჩერდი შენი, მოდი აქ, საწახვა, სან წყალში შეხვარ ახლა, მაგ მაინც ხო დაგიჭერ ახლა და რა აზრი აქვს, მანდ რომ მიერები ხარ. შეჩერდი, შეჩერდი, შეჩერდი. მოდი აქ, ბიჭო. დაწეკი, ძირ, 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 გაჩერდი, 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 რატო გარბი ხარ, ვის გაურბი ხარ, სად გაგვირბი ხარ? დაწეკი ახლა შენ ძირში მაიმუნო კაცო. მომწრო კაცო დაწექი ერთ წამი მანდ. ვсё, აღარ გაიქცე. გესვრი, მოკლავ ბიჭო. მოკლავ ბიჭო, მოკლავ. ბრა პარკინგი. დაუმორჩილებლობის გამო ახლა ამას გავასხმევინებ. ეგ არის, დაუმორჩილებლობის გამო თქვენ უნდა დაგაკავოთ. შეჩერდი, შეჩერდი, შეჩერდი სასრაფოდ. აუ, კაროჩე რა. ოპა, იმენა ტიპი არ ყვდება რა, არ ყვდება რა გიყო, მოდი აქ, გადაგიული ხა მანქანა ტიპი არ ყვდება. დაიქოკე შენ კიდე. დაიქოკე შენი. ლუსარ დაიქოკა, საწავიდა. საწავიდა ის კაცი. საწავიდა ბიჭო, გამიქცა? ხადაო გამიქცა ის კაცი? სადა ბიჭო აქ იქნება, სან ის კაცი როგორ უნდა გამიქცეს? აქ თუ არ არის. აუ, ხადაო ის კაცი გამიქცა? ფუ შენი ამ ფორდის გამო ის კაცი გამიქცა. აქვე იქნება სანმე საწავიდო და მოდი აქ ბიჭო. სად არის კაცი გაგვექცა? ხადაო, სადღაც დაიმალა ახლა აქ. ამუბნელია მაინც ის ესე ხა თითოეული კუთხე კუნჭული. კაი, კაი, ჯანდაბას. კი დავჭერი დიდხანს ვერსად ვერ არ გაკაჩავს და საავტყოფობის შევატყობინებ რო მის გავსი დაჭრილი პიროვნება არ მიიღონ. აუ, ხადაო, რანაირად გაგვექცა? ფუ შენი. там ვინ გაგვექცა მეგობრებო, ვინ? კაროჩე რა. ოკეი, კაი, აქ სახელოსნო არა, აი აქ თუნდა მივიდეთ ახლა ჩვენ რომ მეგობრებო ჩვენი ფორტაურუსი გავაკეთოთ. აი აქ წინ. დაიცადე, აი აქედან უნდა შევიდეთ. თუ აქ. არა, იქედან. კაროჩე რა. ხო შეიძლება არა დაგვიმატონ ამ პოლიციელებს აქ ჩვენი მანქანის გასაკეთებელი ადგილები. არ გვაქვს იდე ეს. აუ, არა. კაი. აქნა შეგულობ გამის გაკეთებო. მშვენიერია გავაკეთე მეგობრებო მანქანა და წავედით. ნუ მომეც სადღაც მივიდოთ უკვე 28 წუთია თითქმის ვიდეოს ვიღებთ. უბრალოდ ეხა ქალაქში უნდა წავედი, იმიტომ რომ ეს არ არის მეგობრებო ჩემი შტატი, აქ არ მაქვს მე არაფრის გაკეთების უფლება. უბრალოდ რაღაც ინციდენტებს რო შევესწარი, მაგ დროს ეძულებული გავხდი რომ შესაბამისი რეაგირება მომეხდინა ამ ფაქტთან დაკავშირებით. იმედი მაქვს მეგობრებო დღევანდელი ეპიზოდი მოგეწონათ, იმედი მაქვს უკვე დალაიქეთ და ნარხიც გამოწერილი გაქვთ უკვე დაბაწეთ და subscribe-ს დააჭირეთ. აქ მეზარება ხა რაღაცების ჩეკი და მეკი. ხოდა მომავალ შეხვედრამდე დალაიქეთ ვიდეო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარი, რომელი პოლიციის ეპიზოდი გინდათ მეგობრებო მომდენო რო გადავიღოთ და აუცილებლად ჩაერთეთ გათამაშებაში, რომელსაც CS:GO Fast-ი გვთავაზობთ ჩემს არხზე. გვთავაზობს. ნახვამდის, ჩაუკა, ჩაო.